ნერი დღე ყველას შერიგდებით თუ არა ეს თემა განვიხილოთ მესიჯი ყველასთვის არის მაგრამ არა ყველაფერი ამას შეგახსენებთ ეხლა კი ცოტა შევეხოთ მას ვინ არის რა რას წარმოადგენს რა შემიძლია თქვა კონკურენციის გაწევის ხელოვნება ამ ადამიანს აქვს სულში და ხორცში გამჯდარი იბრძვის ყველგან ყველასთან არის თუ არა ეს საჭირო მაინც მასთან ურთიერთობაში ორი თავი მაინც უნდა გქონდეთ რომ მინიმუმ არ დანევროზდეთ. ჯიბრი. ეს მისი დამახასიათებელი ნიშანია. სხვა შემთხვევაში ცხოვრება მისთვის მოსაბეზრებელი იქნება. გამარჯვებულის როლში ყოფნა მუდმივად ეს არის მისი ცხოვრების აზრი. სისწრაფე, ადრენალინი, სპორტული მანქანები, ყველაფერი რაც აზარტთან არის დაკავშირებული, მისი ნაწილია, მისია. შერიგდებით თუ არა კი თუ ინიციატორი თქვენ იქნებით დიცით როგორი როლით მასთან თუნდაც 1000%-იანი მართალი იყოთ მაინც დამნაშავე ხართ და თან ეს უნდა მიაწოდოთ რომ დამნაშავე ხართ ამით მისი რეპუტაცია თქვენვე უნდა აღიაროთ და ასე თქვენი პერსონის მიმართ ბევრად უფრო მობიერი დამოკიდებულება ექნება ისე სინამდვილეში კნუტივით არის რომ იცოდეთ. ყველაფერი ეს უბრალოდ გარემოზე დომინირებისთვის ჭირდება. თორემ 1-2 საქებარი თბილი სიტყვა და თქვენთვის ის გააკეთებს ყველაფერს. უბრალოდ ამ ჯიბრს და ჯინიანობას ვერ იშლის. პრინციპში რა ქნას ეგო არ აძლევს სხვა საშუალებებს. თუ როგორც იტყვიან ეშმაკზე ერთი დღით ხართ ადრე დაბადებული, მისი მართვა მართლა მარტივად შეგიძლიათ. თუ ისწავლით, როგორ უნდა მიუდგეთ. ღია დაპირისპირება მასთან არასწორი ტაქტიკა არის. პრობლემა თქვენ შორის ეს უხილავი მეტოქეობა არის, რაც პაუზამდე მიგიყვანთ, მაგრამ არა დასრულებამდე. და თქვენ კიდეც რომ არაფერი გააკეთოთ, მაინც გადაიკვეთება თქვენი გზები, რადგან ჯერ კიდევ უნდა დააგლიჯოთ ერთმანეთს ნერვები. აქედან გამომდინარე, თავისთავად ბალანსი აღდგება იმ დონეზე, რომ ჯერ კიდევ დააგლიჯოთ ერთმანეთს ნერვები. ეს აუცილებლობას წარმოადგენს რატომღაც. ამიტომ კი, შერიგდებით. ამაში ორი აზრი არ არსებობს. წარმატებებს გისურვებთ ინდივიდუალურად 557-1673-53 Facebook-ზე ქართული შრიფტით ტაროს პასუხები. ნუ მირეკავთ. მომწერეთ და გიპასუხებთ ყველას.